საქართველოს პრეზიდენტმა პოლონეთში კავკასიოლოგთა საერთაშორისო კონფერენციაში მიიღო მონაწილეობა, რომელიც გრიგოლ ფერაძის გარდაცვალების 70 წლისთავს მიეძღვნა. მიხეილ სააკაშვილმა სიტყვით გამოსვლისას საქართველოს ევროპულ მისწრაფებებსა და ფასეულობებზე ისაუბრა. ერთ-ერთი მთავარი თემა ქვეყანაში განხორციელებული რეფორმებიც იყო. მიხეილ სააკაშვილის განცხადებით წინსვლა და დემოკრატიული პროცესები აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. პრეზიდენტმა ხაზი გაუსვა პოლონეთის მხარდაჭერასაც, რომლის გარეშეც საქართველოს სახელმწიფო ვერ გადარჩებოდა. ვიზიტის ფარგლებში მიხეილ სააკაშვილმა ვარშავის სახელმწიფო უნივერსიტეტში ყვავილებით შეამკო იმ პროფესორ-მასწავლებელთა მემორიალი, რომლებიც გრიგოლ ფერაძესთან ერთად ნაცისტური რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა შეეწირნენ. But our people have already tested what freedom looks like. საქართველო უკან რუსეთის გავლენისკენ აღარ დაბრუნდება, რადგან ხალხმა უკვე გაუგო გემოწარმატებას. დემოკრატიას ხელისუფლების ცვლის დემოკრატიულ პროცესს და ეს არის ის, რასაც ევროპული საწყისი ქვია. ამ განვითარებაზე ხალხი უარს აღარ თქვის. ჩვენი პოლიტიკანი განვითარება, მშვიდობა და შესაძლებლობები რეგიონის თითოეული მკვიდრისთვის. საქართველო არის დემოკრატიული სახელმწიფო და ეს ქვეყანაში გამართულმა ბოლო არჩევნებას დაადასტურა. საქართველო არის ქვეყანა, რომელშიც დაცულია კანონის უზენაესობა. არჩევნების შედეგად მოსულ მთავრობას უდიდესი პასუხისმგებლობა ეკისრება. ამერიდან ისინი იქნება ან პასუხისგებელი იმაზე, თუ როგორ აღიქვამენ საქართველოს იმიჯს ევროპაში. გამარჯვებულმა ძალამ კანონის შესაბამისად უნდა იმოქმედოს. შურის ძიება არ უნდა იყოს მისი მამოძრავებელი, მით უმეტეს იმ ძალის მიმართ, რომელმაც არჩევნებში დამარცხება აღიარა.